საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი აჭარაშია, გურამოდიში არიან რეგიონის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროში. გაცნობითი ხასიათის შეხვედრა გამართა, რომელსაც მუზეუმების დირექტორები, თეატრების მართველები და სახელოვნების სფეროს სხვა წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრაზე ყურადღება კულტურის სფეროში ფინანსურ და ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე გამახვილდა. დღესვე საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა თოჯინების თეატრისა და ბათუმის ფოსტის ყოფილი შენობები დაათვალიერა. მინისტრის მოადგილე მარინე მიზანდარმა აღნიშნა, რომ ინვესტორებთან მოლაპარაკებები გაიმართება და შესაძლოა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე ორივე შენობას პირველად იერსახე შეუნარჩუნდეს. Sva საკითხები ეს იყო დაკავშირებული უნივერსიტეტის ავტორიზაციასთან და აკრედიტაციასთან, მუსიკალური ინსტრუმენტების შეძენასთან და ასე შემდეგ. Ამ პრობლემებზე საუბრისას ჩვენ დავთქვით ეს ერთი რამ, რომ არ აქვს მნიშვნელობა მუნიციპალური დაფინანსება, თუ თქვათ, ეკრემო ცენტრალური ბიუჯეტიდან დაფინანსება. Ჩვენ ერთი ქვეყანა ვარ და ჩვენ ყოველნაირად უნდა მივხედოთ. Გარდა ამისა, ვისაუბროთ იმ ალტერნატიულ გზებზე. Შეიძლება რაღაც ესეთი რაღაცა კომპრომისული ვარიანტი გამოინახოს, ან სხვა ტერიტორიის შეთავაზების, ან ნახოთ, მაგრამ ფაქტურად იმ ინვესტორსაც უნდა განემარტოს, რომ ესეთ რაღაცას აკეთებს, რაც ძალიან დიდ აღშფოთებას გამოიწვევს სამოქალაქო საზოგადოებაში, ბათუმელებში, აჭარლებში და საქართველოში.